დაყადაღებული ბურჯი კი აუქციონზე იყიდება. Ობიექტის საწყისი ფასი 5.53.831 ლარია. Აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ ეს თანხა კომპანიის საბაზრო ღირებულების ნახევარს შეადგენს. ŠPS ბურჯი აუქციონზე მას შემდეგ გაიტანეს, რაც კომპანიამ სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმა უკანონოდ მიიჩნია და ის საერთოდ არ გადაიხადა. Ბურჯი ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევა, შეგახსენებთ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ბრალდებით სასამართლომ ŠPS ბურჯ ჯამში 12 მილიონამდე ლარის გადახდა დააკისრა. Ასრულების ეროვნული ბიუროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი ავტომატურად გაუქმდება. ჩვენ თვლით, რომ ეს ჯარიმ არის უკანონო და ამ ჯარიმის გადახდას აწყობდეთ და გადაგვიხდით. სამართლიანი მას დამტკიცება ქვეყანაში ძალიან ძნელია, იმ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ დაიკითხოს პიროვნება რა გადაწყვეტილებას მიიღეს ბურჯის შესახებ, ну მიხვდება რომ სასამართლო სამართლიანობაზე აქ ლაბარაკი არ არის. მე მინდა ერთი თქვა და მოუწოდო ყველას, ვინც პოტენციურად შეიძლება ამ აუქციონში მიიღოს მონაწილეობა, ნუ გააკეთებენ ამას.